ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. კალენდარულები მთავრობისგან კოლექტირებული ბიუჯეტის პროექტს ელოდებიან ერევანში. მომიტინგეები დაშლას არაპირებენ. 27 ივნისის ჩათვლით წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი. ამ და სხვა სიახლეებზე რამდენიმე წამში. მოგესალმები 12 საათზე რადიო ათინეთის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას. მე მარიამ შარანგია ვარ. კანონმდებლები 2015 წლის კორექტირებული ბიუჯეტის პროექტის გადაგზავნას ელოდებიან, რის შემდეგაც დოკუმენტის განხილვა დაიწყება. ბიუჯეტი 140 მილიონი ლარით მცირდება. ის ძირითადად მიმდინარე ხარჯებს შეეხება და ფინანსთა მინისტრის მტკიცებით სოციალურ ხარჯებში არც ერთი ცვლილება არ შევა. კორექტირებული ვარიანტის მიხედვით შინაგან საქმეთა სამინისტროს ხარჯები 15 მილიონი, თავდაცვის კი 5 მილიონი მცირდება. კორექტირების მიუხედავად საპარლამენტო ოპოზიცია არ გამორიცხავს, რომ შემოდგომაზე დღის წესრიგში ისევ დადგება ხარჯების შემცირების აუცილებლობა. ხარჯვითი ნაწილის 140 მილიონი შეკვეცა ნამდვილად არ არის საკმარისი გამომდინარე იქიდან, რომ მიკროეკონომიკური სტაბილურობა შეუქმნას უშუალოდ ლარს, განაცხადა ნაციონალური მოძრაობის წევრმა ზურაბ მელიქიშვილმა. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის არსებულ ვარიანტს იწუნებს არასამთავრობო ორგანიზაციათა ნაწილი. ისინი არ ეთანხმებიან უშიშროების სამსახურის ცალკე უწყება ჩამოყალიბებას. მათი აზრით ეს მხოლოდ ტექნიკური გადაადგილება და ძირეულ ცვლილებებს არ ითვალისწინებს. საკუთარ არგუმენტებზე დღეს ისინი კიდევ ერთხელ ისაუბრებენ. ბუნდოვანება და დუბლირების საფრთხეებია, რადგან რიგ შემთხვევაში სამინისტროსა და უსაფრთხოების სამსახურის ფუნქციები შეიძლება გამეორდეს, რაც გარკვეულ კითხვებს აჩენს, განაცხადა არასამთავრობო ორგანიზაციის კონსტიტუციის 42 მუხლის აღმასრულებელმა დირექტორმა ნინო ელბაკიძემ. გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განაგრძობ. ერევანში ცენტრალურ მოედანზე შეკრებილები დაშლას არაპირებენ. სომხური მედიის ცნობით საპროტესტო აქციის მონაწილეებს ბაგრამიანის გამზირი აქვთ გადაკეტილი. სომხეთის პოლიციის უფროსის პირველი მოადგილე უნან პოღუსიანი დემონსტრაციის ადგილას მივიდა და პირადად სცადა დაერწმუნებინა მომიტინგეები გაეთავისუფლებინა ცენტრალური გამზირი. გზის გადაკვეტა არის არასწორი საქციელი. ეს არის სხვა იმ მოქალაქეების უფლებების დარღვევა, რომლებიც სამსახურში ან საავადმყოფოში მიდიან, აღნიშნა პოღუსიანმა. და გამოშვების ბოლოს 27 ივნისის ჩათვლით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი, როგორც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ჰიდრომეტეოლოგიური სამსახურის უფროსმა სვეტლანა ნიორაძემ განაცხადა. დღეს საღამოდან 27 ივნისის ჩათვლით ქვეყნის ზოგიერთ რაიონში მოსალოდნელია ძლიერი წვიმაელჭექი, ზოგან სეტყვაც. წვიმის დროს ქარი გაძლიერდება, რომლის სიჩქარე წამში 17-22 მეტრი იქნება. სინოპტიკოსები ძლიერ წვიმას განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოს დაბლობში, ასევე მთიან და მაღალმთიან რაიონებში, თუმცა ნიორაძე აცხადებს, რომ ძლიერი წვიმა შესაძლოა აღმოსავლეთ საქართველოს ბარშიც იყოს. ახალი ამბები მარიამ შარანგიამ გაგაცანით. რადიო ათინეთის საინფორმაციო სამსახურის რულ საათზე დაბრუნდება. დროებით.